Ხაბაშვილი რთულად დიაგნოსტირებადი დაავადებების დედუქციური დიფერენციალური დიაგნოსტიკის სპეციალისტი. მოგესალმებით, ბატონ დავით. ჩვენ კიდევ ერთხელ ხვდებით ერთმანეთს ამ სტუდიაში. თქვენც მინდა გითხოთ ერთი მხრივ პრევენციულ ღონისძიებებზე და გავრცელების დაფიქსირების შემთხვევაში, აი ამ ორი მიმართულებით ვართ თუ არა მზად ქვეყანა იმისთვის, რომ ვებრძოლოთ კორონავირუსს. მე თამეს ვიტყოდი, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეხა პანიკა არ არის საჭირო, იმიტომ ნერვიულობა კიდევ უფრო უარესია, სტრესული სიტუაციები იმუნურ სისტემას კიდევ უფრო არყევს, მაგრამ აქვე გეტყვით, რომ ჩვენ კი არა, საერთოდ სოფლიო არ არის მზად ამისთვის, გუშინ იტალიელებთან მქონდა საუბარი სხვაშორის და იგივე მდგომარეობა არის ჩვენთან, ანუ განწყობის მხრივ და ცოტა პანიკის მხრივ ისევე ნერვიულობენ ისინიც ისევე ფიქრობენ როგორც ჩვენ ფიქრობთ. მე ერთ რამეს ვიტყოდი, უბრალოდ ცოტა შორიდან მოვული, მაგრამ მგონია, რომ მთავრობა კიდე ბოლომდე ვერ აღიქვავს რა მდგომარეობა საერთოდ სამყაროში, მათ შორის ჩვენთვისაც და რისკების მხრივ. უბრალოდ ესეთ შედარებას მოვიყვანდი და ესეთ მაგალითს მოვიყვანდი, რომ დიდარი ადამიანებიც კი არ არიან დაცულები ამისგან. ანუ ვერავის ვერ გადაუხდით ფულს და ვერ თხოთ, რომ თქვენ მაგივრად ის გახდეს ავად, ხვდებით? ანუ ისინიც ისეთივე რისკების ქვეშ არიან, როგორც ნებისმიერი მოსახლეობა, იმიტომ რომ მათაც აქვთ კონტაქტი სხვადასხვა თანამშრომლებთან, დაცვასთან, მძღოლებთან, მეზობლებთან, ხო? ანუ აქ დაცული არავინ არ არის. ამიტომაც მე ახლა თქვენ ამბობთ, რომ ყურადღება უნდა მიაქციონ უფრო მეტად. ახლა შეგძნება მაქვს, რომ თავრობა და ეს ვისაც ეს ყველაფერი ეხება, კიდე ადეკვატური არ არის ბოლომდე, რომ გონიათ, რომ ეს შეიძლება უბრალოდ მოსახლეობაში გავრცელდეს და მათ ისინი იზოლაციაში იქნებენ. ეს არის ზუსტად ის მდგომარეობა, როცა არაფერი არ შველის, არ დიდი ფული, მილიარდიც რო კონდეთ, ვერავის ვერ დაავალებთ თქვენ მაგივრად, რომ დაემართოს ვირუსი და გრიპი. ხვდებით რა არის? ამიტომ აქ ცოტა მეტი რამ არის საჭირო. აი რა არის ეს მეტი? შეგიძლიათ გვითხრათ? აი მაგალითად ფრენები შეიზღუდა. კარგია, ძალიან მაგარი. აეროპორტში ამოწმებენ, ამბობენ, რომ ბოქსირებული განყოფილებებიც გვეყოფაო ყოველ შემთხვევაში, აი ეს პასუხი. მე რამეს გეტყვით, მარტო ირანიდან ხوار შემოდის ხალხი, შეიძლება ირანელი გაფრინდეს ეგერ საფრანგეთში და იმ რეისით ჩამოვიდეს ვიღაცა ფრანგი. ეს არ არის სრული გარანტია. მე სხვა რამეს ვიძახი. აი მაგალითს მოვიყვან ესეც, როდესაც არის დიდი ხანძარი დაუშვა ტყეებში. რა შვებიან, იცით? იმ ადგილას, სადაც უნდათ რომ ეს ხანძარი შეწყდეს, აფეთქებენ იმ ადგილს. და ახლა რა შეიძლება? ახლა ზუსტად იგივე მომენტია, რომ ამ ვირუსის ერთადერთი შეჩერების გარანტია არის ჯანმრთელი ადამიანები, ვისაც იმუნური სისტემა აქვს წყობში. და ეს შემთხვევები უკვე არის, ხო, რომ ძალიან ბევრი გაჯანსაღდა, ძალიან ბევრმა გადაიტანა და ეს ყველაფერმა აი იქ შეწყდება სიტუაცია, სადაც ადამიანს დაემართება ვირუსი და გაჯანსაღდება და არავის აღარ გადასდებს. აქ მნიშვნელოვანია საწყის ეტაპზევე დაფიქსირდეს ეს ამბავი, იმიტომ რომ თუ გაღრმავდა, მერე ძალიან რთულია. გამოთქმაა, რომ ჩხუბის მერეო ხელების ქნევას აზრი აღარა აქვს. ზუსტად ეს არის. კი ბატონო, გეთანხმები, ძალიან მაგარი რამე მოხდა, რომ ირანთან შეწყდა საჰაერო მიმოსვლა. მე მიმაჩნია, რომ სახმელეთო მიმოსვლაც უნდა დაიკეტოს ამ ეტაპზე. იცით, მე აი ჯერ შევხედავდა, ნახოთ რა მოხდება, ნახოთ რა მოხდება, მე უკვე პრობლემაა. ჩემი აზრით, უნდა აქაც უნდა მოხდეს ძალიან სერიოზული ბლოკირება, თუ თურქეთი ჩვენზე ჭკვიანი აღმოჩნდა, ხო, დაკეტა სახმელეთოც. დავკეტოთ იქ, სადაც შეგვიძლია, რომ ვიმოქმედოთ, უნდა ვიმოქმედოთ. დამიჯერეთ, ყველასთვის პრობლემა იქნება ნებისმიერი სოციალური ფენის ადამიანებისთვის ეს სიტუაცია. ბატონ დავით, რა შეეხება საინფორმაციო კამპანიას, აქ მნიშვნელოვანია საერთოდ კრიზისული ვითარებების დროს ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებასთან სწორი კომუნიკაცია გქონდეს და სრული ინფორმაცია მიაწოდო და ის ჩართო ამ პრობლემის მოგვარებაში. ადაშენად ღმერთზე გეტყვით, აი ევროპაში. აქ რა მდგომარეობა გვაქვს? აი ევროპაში მაგალითს მოგიყვანთ რა, მე როდესაც მანქანით ვიყავ ევროპაში და პარკირება რო დავაპირე და ტროტუარი თან იმ მანძილზე არ დავდექი, როგორიც არის მიღებული, სხვა მძოლებმა გააჩერეს მანქანა, მიმითითეს რომ არ დგეხარ, სწორათო ცოტა ახლო მიიწიეო. ანუ ნიშნავს, რომ თვითონ მოსახლეობაც უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში. რა თქმა უნდა, საინფორმაციო კამპანია საქართველოში საერთოდ არ არის, მე რასაც უყურებ. იმიტომ რომ არის კიდე მეორე მხარეც. ეხლა მე რა შევძელი, თქვათ YouTube-ზე რაღაცა ვიდეოები დავდე, ვიღაცა ხო თქვათ წერენ ადამიანებს, ყველას პასუხობ, არავის უარს არ ვეუბნები პასუხზე, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მაგრამ ამავე დროს არის მეორე მხარე. არიან ადამიანები, რომლებიც ამას ეწინააღმდეგებიან. სხვაშორის, ჩემ და სამწუხაროდ გადა ტროლებისა და ბოტების გარდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენიმე თანამშრომელმა ლანძღვა დამიწყო. სხვაშორის, ისინი კი დაუბლოკე მერე ჯამში. მაგრამ რატომ? ხო, რო ისა პანიკას ნუტეხავ ხალხს, ნუ აშინებ. კი
მიარვაში ნეპირიქი დუხსნი რა გააკეთონ და რაღაცა არ მოეწონათ. მე ვერ მივხვდი რა არ მოეწონათ, თუმცა ერთ-ერთი მათგანი ორი პატარა ბავშვი იყო სურათებში, თავის შვილები იყო, სავარაუდოდ. არაკომპეტენტურობის ერთ-ერთი გამოხატულება, როცა შენი საქმე გააკეთე და დაანებე, იმაში ცხვირის ჩაყოფასაც არ იცი, ხო? მით უმეტეს შინაგან საქმე და სამინისტრო დღეს ისე როგორც ყველა სხვა სამინისტროები უნდა ექიმებს და სამედიცინო სამყაროს უნდა უსმენდნენ და უნდა გვისმენდნენ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ შეიძლება რომ რაღაცა გავაკეთოთ ცოტა მეტი ვიდრე სხვა სპეციალობის წარმომადგენლები. აი რა ტიპის უნდა იყოს ეს საინფორმაციო კამპანია, რომელზეც ამბობთ რომ პრაქტიკულად არ გვაქვსო? მე მინდა ჩვენ რამდენიმე წუთი გვაქვს საერთოდ და მე მინდა მე თქვენ ძალიან საინტერესოდ იძლევით რეკომენდაციებს და ამასაც მინდა დაუთმოთ, სულ 3 წუთი დაგვრჩა და ნაწილი საინფორმაციო კამპანია. კი, საინფორმაციო კამპანიაზე ნაწილი დრო და ნაწილი გარკვეულ რეკომენდაციებს. ჩემი აზრით, ეხლა როგორც არაზროს, უნდა იყვნენ მოხალისეები, რომლებიც ქუჩაში სიარულს, აი ად კომუნისტების დროს კი ცუდი სისტემა იყო, მაგრამ გახსოვთ დრუჟინიკები არქვა ხელზე ესეთი სამკლაურები ეკეთა და დადიოდნენ რაღაცას რაკენ, ნუ არ ვიცი მაშინ რას აკეთებდნენ, მაგრამ ეხლა შეიძლება რომ თქვათ იგივე მოსახლეობის რაღაც ნაწილი, თქვათ იგივე აეროპორტებში წინა გამოსვლებმა რას თქვა რომ ჩამოვედიო და ოფიციალურ წარმომადგენლებს ნიღაბი არ ეკეთათ და რაღაც სხვა სიტუაცია. აი აქ უნდა მიქითება, აქ ის მომენტი არ უნდა გავაკეთოთ, რომ იცი ვიღაცას რო უთხრა ინტრიგანი არ ვეგონო. არა, აქ უკვე ეს მდგომარეობა შეცვლილია. ყველა მოქალაქემ, მეორე მოქალაქეს უნდა მიუთითოს, თუ ხედავს რომ რისკები იზრდება, იგივე მოქალაქემ უნდა უთხრას საზღვრის თანამშრომელს, ჯანდაცვის წარმომადგენელს, სასწრაფოს ექიმს, ყველას უნდა მოვთხოვოთ, რომ პირველი ვისაც ევალება იმან მაინც საჩვენებლად დაიცვას ეს წესები. მესმის და აი წუთ ნახევარი დაგვჭა და რასაც მოასწრებთ, ანუ პატარა წვლილი შევიტანოთ ამ რეკომენდაციების თვალსაზრისით, მოქალაქეებს უთხარით ის რაც ყველაზე აუცილებელია, თუ ყველაზე აუცილებელი ისე და ისევ ჰიგიენური წესების დაცვა და ჯანსაღი ყვება. ყვებაში გამოიყენონ ის პროდუქტები, რომელიც ასე თუ ისე ანტიბაქტერიულ ეფექტს ავლენენ, თქვათ ხახვი, ნიორი, კოჭა და ამავე დროს ჰაერის განიავება და ძალიან კაია, მე ადრეც ვთქვი, ეს არის საკმეველები, ხო? ციტლოვანი მცენარეები, საკმეველი, საკმაოდ ძლიერი ანტივირუსულ ეფექტს ავლენენ. თქვათ ფიჭვის, კედარის საშუალებები იყიდება, მე მგონი შეიძლება რომ დაანთოთ და თქვათ მასობრივი შეკრების ადგილებში, სადაც ბევრი ადამიანის გადაადგილება, იქ შეიძლება საკმეველების დანთება. მარტო ეკლესიაში არა, ყველგან, სხვაგანაც. ესეც ერთ-ერთი ფაქტორი. განიავება მზე, რომელიც ასევე კარგად მუშაობს როგორც ანტივირუსი, თუმცა სამწუხაროდ ეს ახალი შტამი, ეს 2019 წლის კორონავირუსი სამწუხაროდ შედარებით უფრო გამძლე აღმოჩნდა, განსაკუთრებით დაბალი ტემპერატურების მხრივ და ამიტომ ეხა თქვა მაღალი ტემპერატურა მზის სხივი, ეს არის ძალიან ეფექტური. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ნანობაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.